მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ტარო რაიდერ ვეითის და ოშო ძენ ტარო, როგორც დამხმარე. ყველას გვინდა ვიყოთ ბედნიერები. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს კარტი თქვენ სამომავლო ბედნიერებას. Gazapuli modis, ho? Gazapulis bednire pepse modit. Visa ubrot. Visa ubrot gazapulis. Ai ra bednire bas mogitant gazapulis. Vada sua mimartule bit. Esikneba jam teloba, esikneba iradi sagitre, esikneba kariera tu biznesi, esikneba suhakwe kanashi gang zavreba magalitat viraza sunda romt avides samusha suhakwe kanashi ansas avleblat. Nu, სხვადასხვა ჩანაფიქრები და სხვადასხვა მიზნები გვაქვს, ხო ესეა? Მოდით ნახოთ, აბა ცალკეულად, ცალკეულ სფეროებზე გავშალოთ ტარო. Ეს არის საჯარო გაშლა. Ეს არის საჯარო გაშლა. Და ნუ თქვენ თვითონ მიხვდებით ვიზედაც ვისაუბრებ. Რა თქმა უნდა, აქ გარანტია არის დაბალი, რომ თქვენს მიმართ ასრულდეს ეს ინფორმაცია, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად, როცა ჩაიკითხებით თქვენ თვითონვე და მიიღებთ პასუხებს. Კარგით, დავიწყოთ მაშინ. ეს საკავთ კარგით. Ესე იგი, სხვადასხვა სფეროში რა ბედნიერებები მოაქვს გაზაფხულს თქვენთვის, გაზაფხული და მახარობელი გაზაფხული, ასე ვთქვათ. გაზაფხულთან ერთად მოსული ბედნიერებები სხვადასხვა სფეროში თქვენ ცხოვრებაში. Ვნახოთ. Პირველი. Პირადი საკითხები. სამ-სამი კარტია მოვიღოთ. Პირადი საკითხები. მეორე. Ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, გაზაფხულთან ერთად რა მოდის აბა თქვენკენ? Როგორი გაზაფხული გექნებათ? Ასე იგი, პირადული, კარიერა, ბიზნესი, შემდეგ ჯანმრთელობა, აი აქ ჯანმრთელობა იქნება. ჯანმრთელობა. Da, acai os. Nu, zogada tkveni ჩანაფიქრი, ხო მე ხომ არ ვიცი ვის რა ჩანაფიქრი გაქვთ. Tkveni ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ. Tkveni ჩანაფიქრის ასრულება, როგორ ხედავს ტარო? Tkveni ჩანაფიქრის ასრულებას გაზაფხულზე. Დავიწყოთ. Დავიწყოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Ვნახოთ. Pirati ურთიერთობა და ზუსტად აქ ამოვიდა ისეთი ინფორმაცია, რაც ეხება პირად ურთიერთობას, ნახეთ. Შეყვარებულები. Დისტანციურად მყოფი ორი ადამიანი, მაგრამ მათ შორის ნუ რაღაცა კავშირები არის. Გრძნობები. Შეიძლება ეს იყოს, შეიძლება გაზაფხულზე იყოს თქვენი საუბრები. Უფრო ნაკლებად მე მგონი შეხვედრა, ნაკლებად იქნება შეხვედრა, იმიტომ რომ უფრო საუბრები ჩანს, დისტანციურად ჩანხართ აქ. Სურვილი. შეხვედრის სურვილი, საუბრის სურვილი. Ნახეთ, თქვენს თავში დარწმუნებული ხართ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. იმიტომ რომ აქ ამოხვედით, როგორც ტაროში არის პირველი არკანი, ეს არის მაგი, ჯადოქარი, ხო? ჯადოქარი, რომელსაც აქვს რაღაცა ბევრი ბერკეტები უჭირავს ხელთ, ბევრი საშუალებები, რომ მიაღწიოს აი ამ ურთიერთობაში თავის ჩანაფიქს, ასე ვთქვათ. და აქვე ამოვიდა სამართლიანობის არკანი. სამართლიანობის არკანი, ეს ის კარტია, როცა მიგანიშნებთ თქვენ, რომ თქვენს ცხოვრებაში რაღაცა ხდება ძალიან სამართლიანად, ძალიან დროულად. Მოდით შევეკითხოთ, აბა რა ხდება? Აი ამ პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ ისევ. Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ ისევ. Რაღაცა ხდება. Თითქოს მოახლოვდა ძალიან ისე დროულად, სამართლიანად თქვენს ცხოვრებაში პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Კიდევ ავჩეხავ, კიდევ ავჩეხავ. Თქვენს თვალწინ, თქვენს თვალწინ ავჩეხავ და აი ესე.
და ვიღებ. Რაღაცა ხდება სამართლიან, სამართლიანობის არკანი ამოვიდა და აბა ვნახოთ. Რატომ ამოდის ეს პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით აი ეს არკანი? Თქვენი დიდი სურვილია ამ ურთიერთობაში ყოფნა, ნახეთ. Თქვენი დიდი სურვილია და აი რო იყვენ ძალას არინანებთ, ყველა ღონეს ხმარობთ, რომ თქვენ აღმოჩნდეთ ისევ ამ ურთიერთობაში. Თუმცა წინ არიყურებით ნამდვილად, იმდენად გაქვთ აი ეს დიდი სურვილი. Არიცით თქვენ რას მოგიტანთ ეს? Არიცით და არც გინდათ მაგაზე ფიქრი, ნახეთ. Აი იმდენად გაქვთ აფარებული აი ეს რაღაცა კონა, ხო? Აი ადამიანი რომელიც აწვება აი ამ რაღაცა კვერთხებს, ხედავთ? Აწვება ისე, რომ წინ აფარებული აქ გზაზე. Ის ვერც კი ხედავს და არც აინტერესებს, მხოლოდ თავისი გაიტანოს. Და ამიტომ ვამბობ, რომ აი ამ ურთიერთობაში, იცით, სამყაროს როგორც აი გადაჭარბებული არაფერი არ უყვარს, ხო ესეა? გადამეტებული არაფერი არ უყვარს. Როცა ნაბიჯებს დგამთ, უნდა წინაც გაიხედოთ, იმიტომ რომ სად მიყავხართ ამ თქვენს ნაბიჯებს, ეს აუცილებელი ფაქტორია. Ხო, ესე იგი, შემდეგ განაგრძოთ. Gazapulis tema, movchit es pirat urtiertobaze, ekhla vnakhot aket. Kariera, biznesi, finansebi, ai gadasarevat midis karierashi sakme. Gadasarevat, tkventan ertad zeimoben, tkveni ar vitsin, tkveni akhloblebi, tu vigats adamianebtan ertad zeimobt, ai am ragatsa did tsarmatebas shekhedet. Gazapultan ertad mosuli didi tsarmatebuli informatsia. Ნახეთ, ეს ვინც ერკვევით ახლა ტაროში ცოტა ის მიხვდება. ღვთისმადლი. Მაგრამ ეს როგორი ღვთისმადლია, იცით? Აი ერთჯერადად რაღაც აი დიდი შემოსავალი რომ მოვა, დიდი წარმატება რომ მოვა. Და ეს უკვე დანარჩენი თქვენ უნდა გამოიყენოთ. Ну, უნიკალური სამი არკანი ამოვიდა, მართლა დიდი წარმატება გელოდებათ კარიერული თვალსაზრისით. Აი ესე. Და ეს იქნება ერთგვარი დამამშვიდებელი. Იმიტომ რომ ცოტა პირად ურთიერთობაში ცოტა კითხვის ნიშნებია და ცოტა ეს აბალანსებს, აი ეს თქვენი ფინანსური წარმატება ეს გამშვიდებთ. Შემდეგ ვნახოთ ჯანმრთელობა, ვნახოთ აბა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობას და გაუფრთხილდით ჩემო კარგებო, იმიტომ რომ აქ ემოციები იწევს რაღაცა წინა პლანზე, ნუ გაზაფხულია. А თქვენ ხო იცით რომ გაზაფხული არის მოკლედ ბუნების გამოღვიძება, ხო? ბუნების გამოღვიძება და ჩვენც ბუნების შემადგენელი ნაწილი ვართ, ხო ესეა? Და ადამიანშიც იღვიძებს ეს ვნებები, გრძნობები, ეს ყველაფერი, ხო? და ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ნერვულ სისტემასთან, ემოციებთან. Და თქვენი ემოციები, თქვენი ნერვული სისტემა საჭიროებს დამშვიდებას, დაწყნარებას და გაწონასწორებას, რაც მთავარია, გაწონასწორებას. Იმიტომ რომ სანერვიულოა, მაინც არაფერი არ გაქვთ, მაინც ისევ ჩვენ თვითონ ვმართავთ ჩვენს ცხოვრებას, ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენი ცხოვრების ხვალინდელი დღე, ზეგინდელი დღე და თუნდაც მთლიანი გაზაფხული ჩვენს განწყობაზე. Და ამიტომ შეიქმნით განწყობა, პოზიტიური განწყობა, იმიტომ რომ შვენიერი, აი, ყვავის ყველაფერი და მოკლედ გაზაფხულთან ერთად დაიყენეთ სულში გაზაფხული. აი ესე გააკეთეთ. შემდეგ რა საკითხია? თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ გაზაფხულზე. შევხედოთ აკა. რასაც თქვენ გეგმავთ გაზაფხულზე? აქ ჩანაფიქრი ამოვიდა. აი ასეთი, ისევ რაღაცა წინა პლანზე იწევა თითქოს უფრო პირადი საკითხები და დიდი სურვილი. აი ეს სურვილი აღემატება, იცით რის სურვილს? აი ამ ფინანსური კეთილდღეობის სურვილს თქვენ წარმოიდგინეთ. ეს ფინანსური კეთილდღეობა ისედაც იქნება. მოდის, ეს გარდაუვალია, ეს იქნება. Მაგრამ აი თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით გაქვთ ფიქრები, ნერვიულობა და მინდა გითხრათ, რომ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ასრულდება. რაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი, ასრულდება. რაღაცა თითქოს განახლება ხდება, ამ ურთიერთობის განახლება, დაწყება თუ რაღაც ამდაგვარი რაღაცა. Მოდით ეხლა ვნახოთ, შევეკითხოთ ოშოძენ დაროსაც, მოკლედ როგორ ხედავს გაზაფხულს თქვენთან მიმართებაში.
Nu, მთლიანობაში კარგი ინფორმაცია, მინდა გითხრათ, ნორმალური, მშვიდობიანი, ერთადერთი რაც არის, ეს არის თქვენ ემოციები, თქვენს ემოციებს მოუხმეთ, ასე ვთქვათ, მიხედეთ, ამას თქვენ თუ გააკეთებთ, თქვენს გარდა სხვა ვერავინ გააკეთებს, თქვენ უნდა შემოუძახოთ საკუთარ თავს, გაამაგროთ საკუთარ თავით და უფრო გაძლიერდეთ. Აბა ვნახოთ, გაზაფხული, გაზაფხული, როგორ ხედავს გაზაფხული? Ამით განზე რო გავწიო ტაროს არკანი უკვე მეშინია რომ ვიღაცები მეუნებიან რომ აწყობ რაღაც კარტებსო. Ნუ არ გინდათ რა, მეგობრებო, არ გინდათ. Და საერთოდ გასერიოზულება ასე ძალიან არ გინდათ ტაროსი. Იმიტომ რომ მე პრობლემებს მიქმნიან ზოგიერთები. Რომ თითქოს მე ვატყუებ აქ ხალხს და ასე შემდეგ და ვაბოლებ. Არ გინდათ ესეთი რაღაც ისინი რა ქვია დაბრალებები. Când stau în vire, nu dam zabavt, nu dam zabavt, în abdul și în coșii mei, tu le voi gafte pe rogava ucmo arhi. Da, argindat, met când tu s-va gete pe amas, stilul prom, arat snairat pozitiv și movit, anot când scolă tu lut haure pe și arat snairat gagam chiarul, arat snairat lamazat armovaci, not când îți haure pe dat când îi bednireba, da, se șem dec, da, lamazat, roit când ai pozitiv urată agal sot, că smit tilidanve, da, andros, arat modis. Ესეთი შენიშვნები, ესეთი რაღაც სარკაზმული რაღაცა კომენტარები და რაც ძალიან მძგუნავს, მინდა გითხრათ, რომ ძალიან მოქმედებს ჩემზე. Როცა ადამიანი ცდილობს, რომ სხვას კარგი გაუკეთოს და ამ დროს ვიღაცა გლანძღავს, ეს ძალიან ცუდი მომენტია. Ხანდახან მიჩნდება ხოლმე სურვილი, რომ გავაუქმო არხი, მაგრამ იმდენად თბილი კომენტარები გაქვთ, იმდენად დიდი მადლიერი კომენტარები გაქვთ, რომ აი ძალიან მიჭირს ამის გაკეთება. Კარგით, ნახოთ აბა ოშოძენ ტაროსგან პასუხი, გაზაფხულის პასუხი, აბა გაზაფხულისთვის როგორ ხედავს. Საგაზაფხულო თქვენს ინფორმაციას. Საგაზაფხულო თქვენს ინფორმაციას ოშოძენ ტარო ასეთნაირად ხედავს. Ღვთის მადლი მოდის თქვენზე, რა თქმა უნდა, როცა ადამიანს უჭირს, როცა ადამიანი განსაცდელში სწორედ მაშინ არის სამყარო ყველაზე ახლოს მასთან. Da, უგზავნის დამხმარი ადამიანებს, ნუ რა თითქოს ინტუიციაც გაიღვიძებათ ხოლმე მაშინ ადამიანებს და რაღაცა ინტუიციური ხმა კარნახობთ, რომ ასე კი არა, აი ასე უნდა მოიქცე. Გაზაფხული ახლოვდება, გაზაფხულთან დაკავშირებით მოდის ახალი ამბები, პირად ურთიერთობაში, კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობა, ყველაფერში კარგი ამბები მოდის, რა გაქვთ სანერვიულო, არაფერი არ გაქვთ სანერვიულო. Ნერვიულობა უნდა გაუშვათ წარსულში, აი ჩანს კიდევაც გაშვება. Წარსულში გაუშვით ნერვიულობა და თქვენთვის ნახეთ დიდი ცვლილებების პერიოდი დგება თქვენს ცხოვრებაში. Ფორტუნა თქვენს მხარეს არის. Ხო კარგია ესეთი ინფორმაციები. Არაფერი არ გამილამაზებია. Აი ამოვიდა ესეთი პროგრამა, ასე ვთქვათ, ინფორმაციის სახით. Თქვენ უკვე მთელი დღის განმავლობაში და მთელი შეიძლება ითქვას გაზაფხულის განმავლობაში იქნებით აი ასეთი პოზიტივით გამშვალული, აი ასეთ პოზიტიურ პალასაზე. Ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ განწყობაზე იქნება ადამიანი და როგორ განწყობა შეიქმნის. ხვალისთვის, ზეგისთვის, ერთი კვირისთვის, მთელი სეზონისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო. Მე ვფიქრობ, რომ გაყოფილი ხართ დღევანდელი აი ამ ტაროს გაშლით. Მეც გმაყოფილი ვარ. Თქვენ რო გმაყოფილი ხართ, მეც გმაყოფილი ვარ. Ხო, ესე იგი, აქედან შემიძლია მე რამდენიმე არკანი ამოვარჩიო თქვენთვის, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Აი ეს შემიძლია ამოვიღო, კარიერასთან ეს შემიძლია ამოვიღო. Ხო, და სურვილების ასრულებასთან დაკავშირებით ეს. Სურვილი აგისრულდებათ. Ბროთ დანარჩენი თქვენ უნდა იცოდეთ როგორ გააგრძელოთ, ხო გესმით? იმიტომ რომ ბედნიერების შენარჩუნება უფრო ძნელია, ვიდრე ბედნიერების მიღწევა. Შეიძლება მივახციოთ ბედნიერებას, მაგრამ აი იმის შენარჩუნება უფრო დიდ გონიერებას მოითხოვს. ამიტომ ეს გაითვალისწინეთ. აი ესეთი პროგრამა შედგა თქვენთვის. Ხო, მინდა გითხრათ მადლობა. Გისურვებთ წარმატება. Რაც შეეხება პერსონალურად კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენეთ, ვისაც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, მე არავის არ გაძალებ სურვილისამებრ, ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე
ჩართულობით, რა ნიშნავს თქვენივე ჩართულობით? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენვე დაუსვათ შეკითხვას დაროს ონლაინში, ვიდეოს არის საშუალებით განხორციელდება აი ესეთი გაშლა. Და თქვენ გეცოდინებათ უკვე აი ამ თქვენ შეკითხვებზე ინფორმაცია, პროგნოზი. Am informații, tu când ne-ai putut găbți că boli, anu și iar a boli. La zălim beruș nici n-a scăzut așoris. Așa cum am reba, cu un taro avut cu un tăvore pași. Cărgit, ce găsesc în pchem telefonis număr? Chutit scrat scra, chutit schvidi schvidi, sami otri sami. Vime orb, chutit scrat scra, chutit schvidi schvidi, sami otri sami. Da mi reget, da mi mesajet, da dau cu atros sati, da găsul tu când îți taro. Gisurat, jamtelubas bedniere, bas cărgat opnas, da bedniere. Bedinirebis momdani qopiliqos gazapkhuli tkventvis. Momoval shekhvedrabit.